დღეს ახალი სტილი 19 ივლისს წმინდა მართლმადიდებლის სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს სისოჰი დიდს, წმინდა მოწამეებს მირინის, მართას, ავდიფაქსის, ამბაკუმს, კვირინეს, ვალენტინე ხუცს, ასტერიოს და სხვებს. წმინდა მოწამეებს ისავრე დიაკონს, ინოკენტის, ფილიქსის, ერმის, ბასილის, პერეგრინეს, რუფეს და რუფინეს. წმინდა მოწამე კოინტე ფრიგიელს. წმინდა მოწამეებს ლუკია გალწოლს, რიქსეს, ანტონს, ლუკიანეს, ისიდორეს, დიონის, დიოდორეს, კუთონიოს, არონიოს, კაპიკეს და სატურის. წმინდა მოწამე კოინტე ფრიგიაში დაიბადა კეთილმსახური ქრისტიანების ოჯახში. ღვთისმოშიშმა მშობლებმა იგი უფლის სიყვარულითა და ერთგულებით აღზარდეს. ჭაბუკი კოინტე ნეოლიდეში გაემგზავრა, სადაც მრავალ ქველის საქმეს აღასრულებდა და ეშმაკეულებს ლოცვით კურნავდა. ოლქის მართლმა შეიტყო რა წმინდანის სასწავლების შესახებ, გადაწყვიტა კერპსახურებაზე დაეთანხმებინა. თუმცა ღვთისმიუძღვნელი განგებულებით მართველი ბოროტმა სულ მოშეიტყო. მისი განკურნება შეძლო მხოლოდ კოინტე. იგი უფალს გულმხურვალედ შეევედრა, განედევნა სნეულისაგან ბოროტის სული. მომხდარით გაოგნებულმა და მადლიერებით აღსილმა რუფოსმა უფლის რჩეული დაასაჩუქრა და გაათავისუფლა. წმინდა მოსაგრემ ჰერგამონს მიაშურა. გზად იგი ქალაქ კიმის მკვიდრმა წარმართებმა შეიპყრეს და ქრისტეს უარყოფა მოთხოვეს, რასაც მტკიცე უარი მიიღეს. მაშინ განრისხებულებმა სასტიკად აწამეს წმინდანი. კოინტეს თავად უფალი გამოესარცვა. მიწა ისე ძლიერ შეირყა, რომ წარმართული საკერპო ნამცხვრევებად იქცა. ნამცხალმა ღვთისმგმობელებმა შეწყვიტეს მარტვილის გვემა, მაგრამ ახალი მართველის კლეარქის ჩასვლამდე ბორკილები დაადეს და დაატუსაღეს იგი. ქალაქში დაბრუნებულმა გულბოროტმა მთავარმა ბრძანა მუხლები გადაემსხვრია წმინდანისთვის. სულიწმინდის მადლით იგი სასწაულებრივად განიკურნა წყურებისაგან, რის შემდეგაც წმინდა კოინტემ კიდევ 10 წელი იცხოვრა და მრავალი სასწაულიც აღესრულა. 283 წელს მან უფალს მიაბარა თავისი წმინდა სული. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცოს და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.